გაზაფ ხოლის საღამო შვიდი ხიდან ხეზე გადაფრენდა ჩიტი სული საზღვარს გადასცდება ფრენით ახლაც მახსოვს მისამართი შენი სამდე წვდება ღამეების სიგრძე რაღაც დიდი სიხარული ვიგრძენ წინ მეშლება სხვა ოცნების არე მიწის სქერით დაიღალა მთვარე გაზაფხულის მომშვიდი ხიდა ხეზე გადაფრენდა ჩიტი ცოდნენ რომ გურამ წერდა ლექსებს რჩეულიშვილი და მე აი ჩემ ამ სპექტაკლში მონოსპექტაკლში ორი ლექსი მაქვს მისი გამოყენებული და თეთრი ლექსებია და ეს დაწერა გარდაცვალებამდე სამი დღით ადრე გაგრაში მე მომერია დიდი სურვილი დავწერო ჩემი ბიოგრაფია პირობას გიდებთ არ ვიქნები ორიგინალური ვეცდები ვიყო მორიდებული ზედმიწევნით და თავდამალე საუკეთესო ჩემთვისებებს მიეკუთვნება და მის შესახებ მე თვითონ ვიტყვი 20 სიტყვას. არავყოფილვარ არასოდეს რეპორტიორად, არავყოფილვარ ასოთა მწყობი, არ განმიცდი ასოების ლაქის სუნის და ახლად გამოსულ გაზეთების არომატი. არ ძდით ქუჩებში მიმუშავია ფეხსაცმლის მწმენდავად. წარმოიდგინეთ აფრიკაშიც კი არავყოფილვარ და ლომიც კი არ მომიკლავს და ამის შემდეგ ალბათ აღარც გაგიკვირდებათ, რომ არ მყოლია მეგობარი, არც კონდუქტორი, არც შოფერი, არც ლოთი, არც ბოთი, არც ჯიბგირი, არც კურდი, არც ზანგი, არც კომუნისტი, არც სომეხი, არც რუსი, არც დანტე, არც ვაიტმენი, არც ტოლსტოი. მიყვარდა მხოლოდ ბედის წყობა, როგორც ერთობა კაცისა და ბუნების ყველა კანონების. მიყვარდა მეფე ოიდიპოს თავისი ვნებით, თავისი ბედით, დანიის პრინცი სამლეტის ყველა სისუსტეები და ჩაილდ ჰაროლდის მოწყენილობა. მიყვარდა ნაპოლეონი თავისი პოზით, მიყვარდა ჰიტლერი თავისი სიგიჟით და მიყვარს ლენინი, რატომ არ ვიცი. მიყვარს მწვანე ბალახი თავისი სიჩუმით და კაცი თავისი ნერვიული ხმით. წინასწარ მეტყველში მიყვარს მისი კაცური ტანჯვა და არა მისი წინასწარ ჭვრეტა. კაცში არ მიყვარს თავდაბლობა. ზაღში კი ის რომ ყეფა არ იცის, მე ვიცი. ცოცხალ სამყაროს აქვს ორი ხმა, კაცის და მხეცის. ორუსთაველო, მესხომელექსევ, ერთიანი მსოფლიოს პირველ პოეტო. ჩემო სამშობლო საქართველო, მცხოვრებო ცხოვრებით მთელი მსოფლიოსი. დიდო სამყარო, რატომ გარიყე ის, ვინც ყველაზე მეტად ცხოვრობ შენით. გძნობს შენ თავს, გამოხატავს შენ მღერის შენზე, გძნობებზე, ომში ვაჟკაცობაზე, სიყვარულზე, მეგობრობაზე, ბრძოლაში მშვიდობაზე. მღერის ისე, რომ მხოლოდ სოფოკლე და შექსპირი იყვნენ ღირსი ქართველობის. უბედის წერა, უსამართლო, თუ სამართლიანო. რატომ ტოვებ ჩრდილში ყოველთვის რუსთაველს და საქართველოს, რატომ? რატომ, რატომ? ხომ არ გეშინია შენი თავის? აქ არის ყველაზე მეტი პრანჭია, ყველაზე მეტი უსაქმური, ყველაზე მეტი მშიშარა. აქ არ არის კონტრასტი, აქ არიან მხდალები და ნახდები. აქ არიან არტისტები ცხოვრებაში. ვიღბლოები ნამდვილ სცენაზე. აქ არიან უხმო მომღერლები. დამარეთ, დამარეთ, დამარეთ. ეს ქვეყანა. ელვარე და ლომფერი იყო 9 ოქტომბერი მაგრამ თვალმა და თვალამზე ბევრი და 9 თვალა უმზით გადანაცხარო 9 მუხა და 9 წყარო რუსთაველი ხანია ისიც 9 ანბანია ვნება იყო ღვარული ჩემი 9 სიყვარული ოდეს განახე ლომფერი იყო 9 ოქტომბერი ბრავო რუსთველის პროსპექტზე სიარული. ნუ მომიშალოს ღმერთმა. ვიყო მუდამ ასე მხიარული. ქართველი პოეტი მერქოს. პურის ნატეხი. და ერთი ლიტრა ღვინო სიმდიდრეთ ჩამითვალეთ თუ მეტი ვინატრო. ანეს ვითაკილო. ვერ უნახო სამოთხის მთვარე. ხოლო დრო და დრო დამარეტიანოს. ქაშვეთის შემოხედვა რუსთველის პროსპექტზე ხეტიალი ნუ მომიშალოს ღმერთმა ძალიან დიდი მადლობა
ერთი კომპოზიცია გავაკეთე გალაქტიონის სხვადასხვა ლექსებიდან, შევქმენი ერთი, ვთქვათ, ერთი მდგომარეობა გალაქტიონ ტაბიძის და ეს არის სპექტაკლის კულმინაციაც. აი ნაჩვენეთ. წინაპართაგან წავიდა ყველა სხვა ხალხის ისმისაკ ჟრიანული მომწყურდი ეხლა ისე მომწყურდი ვით უბინაოს ყოფნა ბინაში ღმერთო როგორ მოხდა წვიმა მოსისხარი თითქოს შეუწყვეტი კუპრის ნაკადი აღარ გათენდება ღამეს საზისღარი რომელი საათია რომელი საათია ჯვარსაც ვით უბინდა საშველი არ არის არ არის არ არის არ ვიცი ეს გზა საიდგან მიდის და მაინც უნდა ამ გზებს გავუდგე ფოტებს ქარისას გადახვა მარტი ბახშის შეშლილივით კუდება თებერვალი გახსოვს ტოტი ქარისა აქანებდა მთვარესა მიხრის დალალ გადაყრილი დოვინ დოვენ დოვლი ფრთები ფრთები გინდა კიდევ ფრთები გვინდა ლექსთა შეჯიბრებაზე მხოლოდ ინტეგრალები ცხენთა შეჯიბრებაზე ცხენები როგორც ნისლის ნამქერი ჩამავალ მზით ნაფერი ელვარებდა ნაპირი სამუდამო მხარეში არ ჩანდა შენაპირი ვერ ვნახე ვერაფერი სამუდამო მხარეში მხოლოდ სიმწუხარეა ზინავთ ბნელ ხვეულებში გამოუცნობ ქიმერებს როგორც ზღვის ხეტიალი როგორც ბედის სტრიალი ჩქარი გრგვინვა გრიალით ქრიან ლურჯა ცხენები წინ მეტლევ ეგ ცხენები გააქანე გააქანე სურს რომ ერთხელ კიდევ ვნახო გაზაფხულის მთები წვანე წამიყვანე ქარი და წვიმის წვეთები ხშირი წყდებოდა როგორც მწყდებოდა გული და მე ავტერდი ვით მეფერ ლირი ლირი ყველასგან მიტოვებული მაწამოთო და მოწონების უნარიც ხო და რა ვიცი ახლა კიდე ისეთი არ არის როგორც სპექტაკლზე თუ მოხვალთ გაძლევთ პირობას იქ უკეთეს იქნება იმიტომ რომ იქ სხვა იცით რა ლექსი კი არ ისმინება მარტო აბა იხედება წვენა არ წვენს